ეს გავშალეთ 22 კუბი და ეხლა ტეპნით. საბურავებელი საპირე არის 64 კუბო. ასე ამ ზურგს დავტეპნით. ამ ზემითაც წამოვალ ახლა. ნახებთ სანამდე მოვაღებთ და მოკვდა ჩვენ რაღაც 10 კუბი. შემიძლია ეს გავშალეთ, აი აქამდე ალბათ ეტყობა, სანამდესაც არის გაშლილი. აი იქამდე აი სულ და დაახლოებით 10 კუბი გვეყოფა სულ რომ გადავასურვოთ. ეხლა სადგემს ვატარებთ. სავარაუდოდ ხვალ საღამოს გავაგრძელებთ აქ, მოვატანებთ მიწას და გავაგრძელებთ მუშაობას. დავამთავრებთ.